კორონავირუსთან ბრძოლის პერიოდში ერთ-ერთი მთავარი მოთამაშე არავისთვის გასაკვირი არ იქნება, რომ ვთქვათ, იყო მედია, ამასთანავე რეგიონული მედიაც. თუმცა როგორ გაართვეს თავი ჟურნალისტებმა და ზოგადად მედიამ თავი ამ მნიშვნელოვან და საკმაოდ უჩვეულო გამოწვევას და რა პრობლემები არსებობს ზოგადად მედიასთან დაკავშირებით, მედიაში მსგავსი საკითხების გაშუქების მიმართულებით და როგორი იქნებოდა იდეალური მედიის მიდგომა მსგავს საკითხებთან, ამასთან დაკავშირებით დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი ისაუბრებს. ჩვენი დღევანდელი ეთერის სტუმარი გახლავთ მაუწყებელთა ალიანსის დირექტორი ქალბატონი ნათია კუპრაშვილი. მოგესალმებით ნათია, დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენი ეთერის სტუმარი ბრძანდებით. მადლობა თქვენ, რომ საუბრობთ ამ ჩვენთვის მნიშვნელოვან თემაზე, საერთო მნიშვნელობის მქონე თემაზე. როგორ ფიქრობთ, როგორი აღმოჩნდა საბოლოო ჯამში, თუმცა არა საბოლოო ჯამში, მაგრამ მაინც შესაფასებლად საკმარისია, რომ სამი თვე გავიდა, რაც ინფექცია არსებობს და ეპიდემია არის. როგორ გაართვა თავი ამ ყველაფერს მედიამ, როგორ შეეფასებდით თქვენ ან ქართულ მედიას გულისხმობთ და შემდეგ უკვე გადავიდეთ რეგიონულ მედიას? მე მას დავიწყებ რეგიონული მედიით, იმიტომ რომ ძალიან ფორს მაჟორულ ვითარებაში, მათ შორის მაგალითად თქვენმა კომპანიამ მოახერხა, რომ დაეწყო სპეციალური გამოშვებები და ეს არ იყო გამოშვებები მხოლოდ იმის შესახებ, თუ რა ტიპის ინფექციასთან გვაქვს საქმე. ეს არის გამოშვებები უშუალოდ მიმართული თითეული მოქალაქის საჭიროებაზე, რომელიც არ მოიშვა საგანგებო ვითარებაში. ხო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საკითხი გახდა უფრო პრობლემური, ვიდრე იყო მანამდე და რეგიონულმა ტელევიზიებმა მოახერხა გარკვეული პროექტის ფარგლებში, მაგრამ მაინც იყო გარკვეული არჩევანი, ხო, წავიდოდნენ ისინი რისკზე, ვთქვათ, მოკიდებდნენ ამ არსო ისე დიდ პროექტს. რეალურად ჩვენ შეგვიძლია ვუთხრათ მაყურებელს, რომ რეალურად ეს არის პროექტი იმისთვის, რომ ძირითადი საჭიროებები მოხდეს, ძირითადი საჭიროებების მხარდაჭერა, მაგრამ არ ხმა შეძლოს ფუნქციონირება. მიუხედავად ამისა, არც ერთ ტელევიზიას რეგიონში არ აურჩევია გაჩერება, კარანტინში წასვლა და თავის დაცვა. მაგალითად იგივე კომპენსაციებს აიღებდნენ ჟურნალისტები, რომელიც მთავრობისგან იყო დანიშნული. ამგვარი ეჩევანი არ გაუკეთებია არავის და ყველა მოახერხა ფორს მაჟორში სპეციალური გამოშვების წარმოება და ეს არის სწორედ პრინციპში ეს ის არის, რაც უნდა გაეკეთებინათ. როცა ჩვენ ვსაუბრობთ როგორ გაშკაცეს ექიმებმა, რომ ისინი არიან გმირები, ნაკლებ საუბრობენ ჟურნალისტებზე, ჩემთვის არც ერთია გმირი და არც მეორე, იმიტომ რომ ისინი თავის საქმეს აკეთებდნენ, ექიმებიც და ჟურნალისტებიც, მაგრამ არჩევანი იყო და პასუხისმგებლიანი არჩევანი გაკეთდა რეგიონული ჟურნალისტების მხრიდან. უნდა გითხრათ, რომ პრივილეგირებული ნამდვილად იყო უფრო ეროვნული მედია, მაინც ესე აღმოჩნდა ამ საგანგებო ვითარებაში. თქვენ იცით, რომ საგადასახადო კუთხით ვთქვათ ხელისუფლების დამოკიდებულება განსაკუთრებით რეგიონული მედიის მიმართ არ არის თანაბარი ეროვნულ მაუწყებლებთან შედარებით. ეს პრობლემები თანდები იყო ამ საკარანტინო პირობებშიც და ამავდროულად სამწუხაროდ სწორედ აი ამ კრიზისმა პირველი ასახვა პოვა სწორედ რეგიონულ მედიაზე და მაშინვე დაიწყო რეგიონულ მედიას ეკონომიკური კრიზისი. როგორც კი დაიწყო, გაჩნდა თქვათ პრობლემა და როგორც კი ითქვა, რომ ბიზნესი უნდა გაჩერებულიყო. პირველი ვიზეც ეს აისახა მედიებში, ეს იყო სწორედ რეგიონული მედია და ამას უკვე კომუნიკაციების ეროვნული კომისიაც ამბობს, რომ სახეზია კლება შემოსავლების და კიდევ უფრო დიდ კლებას ველოდებით სამწუხაროდ. კი ბატონო, თუმცა ამ პრობლემების მიუხედავად გეთანხმებით, რომ მოახერხა რეგიონულმა მედიამ მუშაობა და მაქსიმალურად მეტი ინფორმაციის მიწოდება მაყურებლისთვის, მაგრამ საინტერესო იქნება თქვენი შეფასება თვითონ აი ამ გაშუქების პრინციპის, გაშუქების მეთოდის, როგორ შეფასებით, როგორ წარმოჩინდა ზოგადად ეს ინფექცია და ეპიდემია რეგიონულ მედიაში? საერთოდ შემიძლია ვთქვა, რომ მედიამ ბევრი შეცდომა დაუშვა. ხა ეს მოსალოდნელიც იყო, იმიტომ რომ ჩვენ ზოგადად ჟურნალისტებს არ ჰქონდა პრაქტიკა მედიცინის საკითხების ესეთი დეტალური გაშუქების. ჩვენთვის ეს არ იყო პრიორიტეტული თემა აქამდე, ამიტომ როცა მით უფრო ეხება მეცნიერებას საქმე და ჩვენ რეალურად ყოველდღიურად ვაწყდებოდით კორონავირუსთან დაკავშირებით, ჩვენ დაგვჭირდა უკვე კომუნიკაცია იმის შესახებ, რომ ყველასთვის აუცილებელია ეს ჯანმრთელი ადამიანი თუ არ არის ჯანმრთელი ადამიანი. ასეთ ურთიერთ გამომრიცხავ მდგომარეობაში ჩვენ სიზუსტის კუთხით გაგვიჭირდა. პირველ რიგში გაგვიჭირდა
სწორედ იმიტომ რომ ცოტა ვერ გავემეჩინა წყაროებს, ალბათ შეუბდა რომ გვეთქვა რომ აი ეს ამბობს ამას და ეს ამბობს ამას და მაინც ახლა დასკვნა შეიძლება და გამოეტანა ჩვენს აუდიტორიას თავად და აგრეთვე ჩვენ ცოტა დაგვემართა ადამიანების ჰეროიზაცია, განსაკუთრებით ექიმებს შეეხებათ და შემდეგ უკვე გაჭირდა სკეპტიკური კითხვების დასმა იგივე ადამიანებთან. ეს პრობლემები იყო ნამდვილად, ეს მარტო ჩვენ არ ქონდა, ზოგადად თელს მედიებსაც, სხვა ქვეყნის მედიებსაც იგივე დაემართათ ამ გაშუქებაში, მაგრამ მაინც რაიმე ტიპის, როგორ გითხრათ, ისეთი ტიპის გადაცდომა მედიას არ ქონია, რომელიც ზიანი მიაყენა საზოგადოებას. და მაინც ამ პროცესში მედია ჩანდა უფრო საზოგადოების მხარდამჭერი, ვიდრე მის საზიანოდ მოქმედი, რაც ასევე მნიშვნელოვანი იყო. ანუ გრძნობელობა იმ შესახებ, თუ ადამიანს გაუჭირდა მაგათაც ფერმერს გადაადგილება, რომ აქცენტი გაკეთებული იყოს ფერმერის საჭიროებაზე და მოგვეგვრია ინფორმაცია იმის შესახებ, რა ხდება, როგორ შეიძლება ამ ადამიანმა თავის პრობლემა მოაგვაროს, აი ამ არჩევანის გაკეთება არ გაუჭირდა მედიას და ნამდვილად მედავდი განსაკუთრებით რეგიონულ მედიაში თემების მრავალფეროვნებას და ეს არ იყო მხოლოდ ზოგადი რეკომენდაციები ან ზოგადი ინფორმაციები, მაგალითად რა ვიცი, რომელიმე მედიკამენტის, იგივე პლაკველინის თუ მერე უკვე რომელიმე რა ვიცი ანტიალერგიული საშუალების შესახებ, ხა? ამის გარდა ჩვენ საინფორმაციოებში იყო საკმაოდ მრავალფეროვანი თემატიკა და ჩვენთვის ეს ძალიან არსებითად ღირებულია. ჩემი პირადი მოსაზრებაა, რომ შესაძლოა ვერ გაეძლო მედიას ეს დინიშნელოვანი გამოწვევისთან, უცნობი გამოწვევისთვის, რასაც ქვია რაღაცა მედიცინასთან დაკავშირებული ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი, რაც გვქონდა და გვაქვს COVID-19-ის სახით და ვფიქრობ მართლაც მაქსიმალურად შეძლების დაგვარად სწორად წარმოაჩინეს ვითარება მედიის წარმომადგენლებმა, თუ არ ჩავთვლით რა თქმა უნდა იმ გადაცემებს, რომელსაც თქვენ საუბრობთ. თუმცა რა ვისწავლეთ, როგორ გგონიათ, რაც შეიძლება გამოვიყენოთ სამომავლოდ, თუნდაც სხვა თემების გაშუქების დროს? მესმის, რომ ამას თავისი სპეციფიკა აქვს, თუმცა საკმაოდ უცხო ვითარება იყო და ამ თანხმებით მედიისთვის და რაღაცნაირად მგონია, რომ მედიაც შეიცვალა ერთგვარად, თუნდაც მცირედად აი ამ ყველაფრის შემდეგ. მეთია მართლა განიცადა ცვლილება, მე რასაც ვაკვირდი, ეს ცვლილება უფრო ეხებოდა მის სამოქალაქო აქტივიზმს. მანამდე ჩვენ მქონდა ესეთი მიდგომა, რომ ჩვენ ვაშუქებთ და მერე უკვე მის შემდეგ დაყენებული შედეგები მთლიანი პასუხისმგებლობა არ არის. ჩვენ არაერთის გაგუშუქებია პრობლემური თემები, მაგრამ უშუალოდ დახმარებაზე ხელი არ მოგვიკიდებია, მაგრამ როცა მედიამ განსაკუთრებით რეგიონულმა აღმოაჩინა მისი რესპონდენტები იყვნენ ჩაკეტილნი, მათ სჭირდებოდათ დახმარება, ზოგიერთს აღარ ჰქონდა საჭმის ფული, დაიწყო წმინდა სამოქალაქო აქტივიზმი ყველა რეგიონში, ჟურნალისტები იქცნენ აქტივისტებად, რომელმაც დაიწყეს თანხების შეგროვება და დაიწყეს პირდაპირ დახმარება. მე ასეთი ტიპის სამოქალაქო აქტივიზმი არ ყოფილა მედიის მხრიდან და მათი მხრიდან იყო აშკარად გამოხატული სოლიდარობა მათივე რესპონდენტების, მათი აუდიტორიის მიმართ და პირდაპირ დახმარების გამები გახსნეს და ეს იყო სრულიად უნიკალური ახალი გამოცდილება, რომელზეც მანამდე შეიძლება და წაგვეკითხა თქვათ სარეკომენდაციო სახელმძღვანელოებში, პრინციპში ეს ჩვენი საქმე თითქოს არ არის, მაგრამ ასეთ ვითარებებში ნამდვილად ჩვენი საქმე იყო და ეს საქმეც რამდენადაც შეეძლო მედიას რომ განეხორციელებინა, ესეც გააკეთეს ჟურნალისტებმა და იციან რეგიონებში თქვა კონკრეტულმა ადამიანებმა რა ტიპის დახმარებები გაუწიეს მათ ჟურნალისტებმა და ეს ყველა რეგიონს ეხებოდა თანაბრად. რაც შეეხება ფორს მაჟორში ვითარებას, თქვა იგივე დისტანციურ მუშაობას, იგივე თქვა იმაზე არ დარდს, როგორი გეხნება კადრი, თუნდაც ახლა ჩვენ დისტანციურად ვიწერთ ერთმანეთს, იგივე მართვის მხარე, თქვა როგორ შეიძლება შორმანძილზე ყავდეს ადამიანი, მაგრამ მაინც ახერხებდეს რედაქცია მუშაობას. ძალიან ბევრი რამ ვისწავლეთ ამ გამოცდილებით. ეს არ იყო, ეს იყო რაღაცა კრიზისის დროს სწავლა, რომდანაც შეიძლება კარგი გაკვეთილების გამოტანა და შეიძლება შემდეგ ამ გაკვეთილების ჩვენ სასარგებლოდ გამოყენება. თუ რა თქმა უნდა დაკავშირებითაც გამოყენება ალბათ. კი ბატონო, თუ რა თქმა უნდა ეკონომიკურმა დარტყმამ უფრო უმკინეულად შევი არა ამ ეს გამოცდილება აუცილებლად დადებითი კუთხით იქნება გამოყენებული. და ბოლო კითხვა მექნება თქვენთან, როგორც ვიცი, სულ ახლახანს გქონდათ შეხვედრა მაუწყებელთა ალიანსის წარმომადგენლებს.
პარლამენტის თავმჯდომარესთან, არჩილ თალოკვაძესთან, რა ტიპის შეხვედრა იყო და რა შეგიძლიათ უთხრათ ჩვენს მაყურებელს და უშეთ რა შედეგები დასრულდან, რაზე იყო აქცენტი გაკეთებული შეხვედრის მანძილზე, რა საკითხებზე? მადლობა ამ კითხვისა. ჩვენ პირველივე დღეებში, როგორც კი დაიწყო ეს კრიზისი, ალიანსი იყო პირველი, რომელიც გააცხადა განცხადება და მიმართა ხელისუფლებას, რომ მომხდარიყო იგივე ნაბიჯების გადადგმა მედიასთან დაკავშირებით, რაც ევროპის არაერთ ქვეყანაში, სადაც პირდაპირ მოხდა პაკეტის გამოყოფა მედიის მხარდასაჭერად, იმიტომ როგორც გითხარით, პირველი ფაზა ეკონომიკური პრობლემები სწორედ მათზე აისახა. ჩვენი მიმართვა არ იყო მხოლოდ რეგიონულ ტელევიზიებთან დაკავშირებით, ჩვენი მიმართვა იყო ზოგადი მედიასთან დაკავშირებით და ძალიან კონკრეტული ნაბიჯები იყო. პანელი ჩვენ არ ქონდა პასუხი მთავრობისგან, იმდენად თუ არა რაიმე ნაბიჯი და ამ პერიოდშივე წამოგვეწია ახალი ინიციატივები წინასაარჩევნო ცვლილებებთან დაკავშირებით და გაგუჩნდა ძალიან ბევრი კითხვა, იმიტომ რომ ყველა ის იდეა, რომელიც გვესმოდა საპარლამენტო დონეზე, კიდე უფრო გაართულებდა ჩვენს ეკონომიკურ მდგომარეობას. ეს ეხება ძირითადად უფასო პოლიტიკურ რეკლამას, ცვლილებებს და ვალდებულების ზრდას, რაც არაგონივრულია საერთოდ. ეს იქნებოდა ფაქტიურად ეს ნაბიჯები, რომ გადადგას ჩვენ ამით გასიზამს საბოლოო ჯამში პარლამენტი, მაგრამ ეს ნაბიჯები თუ გადადგა პარლამენტმა, ეს იქნება საბოლოო განაჩენის გამოტანა მედიისთვის და ეს ახლა ცუდი სახელი დაერქვა, ეს რა სახელი დაერქვა, იმდენად კიდევ მნიშვნელოვანია, რამდენადაც თვითონ რეალურად შედეგი რაც მოხდება. ქვეყანაში შედეგები იქნება ძალიან კატასტროფული ამ ქვეყნისთვის. ჩვენ თუ სამომავლოდ ვიხადებით, იმიტომ რომ სწორედ კრიზისის მართვაში, ვისაც ყველაზე მეტად მიეხმარა სახელმწიფოს, იყო სწორედ რეგიონული მედია და ამის არ დანახვა და მისთვის ასეთგულო განაჩენის გამოტანა, ნუ არ ვიცი ახლა ამას სახელი რა დაერქვა, არ არის მნიშვნელოვანი, ამდენად შედეგია ამ შემთხვევაში სავალალო. როგორი იყო ამ საკითხთან დაკავშირებით პარლამენტის თავმჯდომარის პოზიცია? პარლამენტის თავმჯდომარესთან სხვათაშორის მათი მხრიდან იყო ასევე ინიციატივა, რადგან ჩვენი მხრიდან იყო ღია განცხადებები, პრეტენზიები, ჩვენ ასევე წინასაარჩევნო ცვლილებებთან დაკავშირებითაც გავაკეთეთ განცხადება და ამის შემდეგ მოხდა დაკავშირება. ძალიან გავარდა სხვათაშორის, იმიტომ რომ ისეც რომ პარლამენტის თავმჯდომარე გამოხატავს ძაობას და აღებს კარს, რომ იმსჯელოს ღიად, იმიტომ რომ ის არ მოისმენდა ამ შეხვედრაზე, ხო, მამებლურ განცხადებებს ხადია, იმიტომ რომ პრობლემებზე უნდა გვესაუბრა, იყო ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი და ნიშანდობლივი. დასაწყისში მან ხაზი გაუსვა, როგორც ჩვენ მე განცხადებებში აღნიშნეთ, ჩვენს მნიშვნელობას და ხა ქონდა განსხვავებული აზრი ამბლად, ან თანხმდებოდი თქვა რა როლი ქონდა რეგიონულ მედიას ამ კრიზისში და რა შეიძლება ქონდა სამომავლოდ და ასევე დაადასტურა, რომ მიმდინარეობს დეტალური შეხება იმ საშეღავათო პაკეტზე, მხარდამჭერ პაკეტზე, რომლის შესახებაც ჩვენ მოთხოვნები დავაყენეთ, ნუ ჩვენ შემდეგ უკვე რადიო სექტორმა დააყენა მოთხოვნები. და ესეც ვთქვათ, რომ მიმდინარეობს შეხება, ეს ნიშნავს, რომ რაღაცა პასუხი უნდა იყოს, ან უარყოფითი, ან დადებითი. ხო, ჩვენ ველოდებით ამ პასუხებს და იმედი გვაქვს, რომ ეს უფრო იქნება დადებითი პასუხი ჩვენი, თქვათ, იმ კონკრეტულ ნაბიჯებზე, რომელიც არანაირ დამატებით ტვირთად არაწევს, დააწება არავის ბიუჯეტს. საუბრობთ კონკრეტულ ნაბიჯებზე, რომელიც პრინციპში სხვა ქვეყნებში არაკრიზისულ პერიოდშიც მოქმედებს და აგრეთვე ჩვენ ვისაუბრეთ, რა თქმა უნდა, წინასაარჩევნო კანონმდებლობასთან დაკავშირებით და აქაც ჩვენ გვაქვს პირობა, რომ არ წარიმართება კანონშემოქმედებით საქმიანობა ალიანსის მონაწილეობის გარეშე და ჩვენ ამ შემთხვევაში ნამდვილად ფიქრობ, რომ მოვახერხებთ ცვლილებების იმგვარად გატარებას, რომ თუ ეს წინასაარჩევნო გარემო სჭირდება ის გაუმჯობესდეს, მაგრამ მედია არ იყოს დაზარალებული მხარე ამ პროცესში. ამის უცდელობები გვექნება, თუმცა დაახლოებით აგვისტოსკენ გვეცოდინება რა შედეგებზე გავედით ალბათ, იმიტომ რომ მე არჩევნებში, საარჩევნო კანონმდებლობაში ალბათ სექტემბერში ვერაფერი ვეღარ შეიცვლება, ამიტომ აგვისტოსკენ ალბათ გვეცოდინება საბოლოოდ რამდენად შედეგიანი იყო გუშინდალი შეხვედრა, თუმცა ის იყო მნიშვნელოვანი ჩემი აზრით არა მხოლოდ ჩვენი ორგანიზაციისთვის, არამედ თითოეული მედია ორგანიზაციისთვის, იმიტომ რომ ჩვენ ყველა საჭიროებზე ვისაუბრეთ და ის, რასაც ჩვენ ვითხოვთ, არ წაადგება მხოლოდ ჩვენს წევრებს. ეს არის ზოგადად მედიის მხარდამჭერი აქტივობები. კი, ბატონო, და დიდი იმედი მაქვს აგვისტოში მედიისთვის, რეგიონული მედიისთვის სასარგებლო გადაწყვეტილებები იქნება გაჟღერებული და არა პირიქით. დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენი ეთერის სტუმარი იყავით. ასევე წარმატებები თქვენ. მაყურებელ შევახსენებ, რომ ჩვენი ეთერის სტუმარი გახლდათ ნათია კუპრაშვილი, მაუწყებელთა ალიანსის დირექტორი.